Этершия Хазис Радио. Моисмине тамбеби царсулидан. FM 94.7. Урадгеба, урадгеба. Лабараков Тбилиси. Пресса 1942 წლის 25 იანვარია. Გადმოიცემა უკანასკნელი ცნობები. Ушин დღის განმავლობაში ჩვენი ჯარები განაგრძობდნენ აქტიურ მოქმედებას გერმანელ ფაშისტთა ჯარების წინააღმდეგ. ჩვენი ჯარების ნაწილებმა კვლავ წაიწიეს წინ და დაიგავეს ქალაქები ნელიტოვო, ხოლმი, სელიჟაროვო, ოლენინო. ჩვენმა ავიაციამ გაანადგურა მტრის 360-ზე მეტი ავტომანქანა ჯარითა და ტვირთი ტურთ. ბრძოლებში განსაკუთრებით თავგამოჩენილთა შორისაა მეორე გვარდიული მოტომსროლელი დივიზია, პოლკოვნიკ ამხანაგ პორფილე ჩანჩიბაძის მეთაურობით. ჩვენი ჯარების შედევა გრძელდება. Წითელი არმიის ნაწილების მიერ წარმატებული სადესანტო ოპერაციის შედეგად განთავისუფლებულ ყირიმის ქალაქ ქერჩში ცხოვრება ჩოულწეს უბრუნდება. მუშაობას შეუდგა საკავშირო კომუნისტური ბოლშევიკური პარტიის ქალაქ კომი გაიხსნა სკოლები, პოლიკლინიკები და საავადმყოფოები. სხვა დაწესებულებები. მოსახლეობა დიდი ზეიმით აღნიშნავს მშობლიური წითელი არმიის მიერ ქალაქის განთავისუფლებას. Амир Гавгаци, Самхедро прокуратури Сорганоевма, Самартал Шимисес, Телериги, Пиреби, Толсази, Наумдего Сашолевата, Хареби, Саребис, Месреби, Сада, Имхис, Наргавеби, Стата, Цепис, Песром, Левиц, Када, Сарбенепса, Да, Сатгуреб, Сицавен, Киниксис, Транспортце. Самхедро трибуналма, Мукалакеевс, Манугианс, Матиашилс, Кернес, Да, Суэпс, Атат, Излет, Вадимрова, Миусадж. Зиме самамуло умис пиробевши удидеси амоцана акшта кисребули хеловнебас. Განსაკუთრებით კი კინო ხელოვნებას. Თბილისის კინოსტუდიამ სამამულო ომის დაწყებიდან დღემდე მნიშვნელოვანი მუშაობა ჩაატარა მამოცანების განსახორციელებლად. ეკრანზე გამოშვებულია თავდაცვითი მნიშვნელობის სამი მოკლემეტრაჟიანი ფილმი. Გაცხოველებული მუშაობა მიმდინარეობს დიდი ისტორიული მხატვრული ფილმის გიორგი სააკაძის დადგმაზე, სტალინური პრემიის ლაურეატის რეჟისორ მიხეილ ჭიაურელის ხელმძღვანელობით. მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა კინოსტუდიის ქრონიკის სექტორის მუშაობა. Самамуло ომის დაწყებიდან გამოშვებულია 36 კინოჟურნალი. Უკანასკნელ ხანებში მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა მათი ხარისხი. Გადმოიცემოდა 1942